თუ გინდა შეისწავლო მაღალანაზღაურებადი პროფესია სრულიად უფასოდ შემდგომი დასაქმების პერსპექტივით, მაშინ ამ ვიდეოს ბოლომდე უყურე. დიო და გლდანის კოლეჯი იწყებენ მიღებას პროგრამაზე, რომლის ფარგლებშიც სტუდენტები შეისწავლიან მეტალოპლასმასის და ალუმინის კარ-ფანჯრების მონტაჟს, ასევე მზისგან დამცავი სისტემების ინსტალაციას. სწავლება მოიცავს როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ ნაწილს და მას გაუძღვებიან დიოს გამოცდილი გუნდის წევრები. კურსზე რეგისტრაცია გაგრძელდება 6 ივლისის ჩათვლით, ხოლო სწავლა დაიწყება 14 ივლისიდან. კურსის ხანგრძლივობა იქნება 3 თვე და სწავლება ჩატარდება გდანის პროფესიულ კოლეჯში. აქ თქვენ შეისწავლით პროდუქციის დამზადებიდან მონტაჟამდე სრულ პროცესს, ხარისხის შემოწმებას, ხარვეზების გამოსწორებას, იმუშავებთ დიოს თანამედროვე სივრცეში, ასევე თანამედროვე ხელსაწყოებით. და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, სწავლის დამთავრების შემდეგ თქვენ გექნებათ დასაქმების პერსპექტივა ამ სფეროში. მონაწილეობისთვის უნდა აკმაყოფილებდეთ ძალიან მარტივ პირობებს, უნდა იყოთ სრულწლოვანი და საქართველოს მოქალაქე. გახსოვდეს ადგილები შეზღუდულია, არ გაუშვა ეს შანსი ხელიდან, შეავსე განაცხადი დღესვე და მიიღე შესაძლებლობა შეისწავლო მაღალანაზღაურებადი საქმე სრულიად უფასოდ.